მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური ახალ ამბებს დღის 12-ზე, მე თამთას ანიკიძე გაგაცნობთ. დღეს ქართუ ჯგუფსა და ქართუ ბანკს ყადაღა უნდა მოეხსნას და მესაკუთრეს დაუბრუნდეს. აღსრულების ეროვნულმა ბიურომ უკვე მიმართა სასამართლოს, რომ იძულებითი მმართველობა შეწყდეს. 24 საათიანი ვადა, რომლის განმავლობაში მოსამართლემ გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, დღეს იწურება. ბიძინა ივანიშვილის მიერ ჯარიმის თანხის სრულად გადახდის შემდეგ ქართუ ჯგუფი დროებით მმართველმა კახაუგულავამ უკვე დატოვა. შეგახსენებთ, რომ აქციების დაყადაღების შემდეგ აღსრულების ბიუროს მოთხოვნით ქართუ ჯგუფსა და ქართუ ბანკში დროებითი მმართველი დაინიშნა, თუმცა იძულებითი მმართველობა მხოლოდ ორ კვირას გაგრძელდა. ჩვენი კორესპონდენტი იმედა დარსალი არკომს ახლა ყადაღის მოხსნის საკითხს. ის ახლა ჩვენ ქართუ ჯგუფიდან ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში. იმედა, როდის იწურება სასამართლოსთვის მიცემული 24 საათიანი ვადა გადაწყვეტილების გამოსატანიდან, ხომ არ მოეხსნა უკვე ქართუ ჯგუფს ყადაღა? ყადაღა ჯერჯერობით არ არის მოხსნილი. ზუსტად 2 საათზე თბილისის საქალაქო სასამართლოში ჩანიშნულია სხდომა, სადაც განიხილავენ ქართუ ჯგუფისა და მათ შორის ქართუ ბანკისათვის ყადაღის მოხსნის საკითხს. ამ საკითხზე ჩვენ ამ წუთებში ნოდარ ჯავახიშვილს შევიძლია ვესაუბროთ, თუმცა მანამდე მე მინდა ბატონ ნოდარს ვკითხო, ხარ თუ არა უკვე ოფიციალურად ქართუ ჯგუფის, მათ შორის ქართუ ბანკის მმართველი? ხო, ვერც პირდაპირ გეტყვით კითხო და ვერც უარს, იმიტომ რომ მოკმით მე დამტკიცებული ვარ, ანუ აღდგენილი ვარ უფლებებში, მაგრამ ველოდებით რეგისტრაცია საჯარო რეესში. ანუ სულად ლეგიტიმური გავხდები ალბათ მხოლოდ მაშინ, რაც საჯარო რეესთან ამოვა შესაბამისი მონაწილე, იმიტომ რომ დღეს მე უბრალოდ ვცდილობთ ნახოთ რა შეიცვალა ორი კვირის განმავლობაში ბანკში, მაგრამ არც ერთ დოკუმენტს ხელს არ ვაწერ. ბატონო, და თქვენ გუშინ დიდხანს ესაუბრეთ ვლადიმერ უგულავას, რა საკითხებზე იყო საუბარი და კითხე თუ არა მას $50 მილიონის კრედიტთან დაკავშირებით, რომელსაც აპირებდა რამდენიმე ბიზნეს ჯგუფი გატარებს? სამწუხაროდ უგულავას არ უნდოდა კონკრეტულ თემებზე საუბარი. ჩვენი საუბარი ჰქონდა უბრალოდ მოაწერდა თუ არა ის თვითონ ხელს, ანუ გაუქმებდა თუ არა მის ხელმოწერილ განკარგულებებში, უბრალოდ საუკუნო გადაწყვეტილებებს, რომელთაც გაგვანთავისუფლა ჩვენ სამსახურიდან და დაგვნიშნავდა თუ არა მართველის, დროებითი მართველის, ასე ვთქვათ, პოზიციიდან ხელახლა ჩვენ. და კონკრეტულ საკითხებზე მან არის ურვა საუბარი, თქვა რომ ყველაფერი გამოსწორებადია და ჩვენზე მეტიგან გამოცდილება და შესაძლებელია რომ დაუბრუნდეს ბანკი იგივე ასე ვთქვათ წერტილს, რაც წერტილშიც ჩაიბარეს მათეს. თუმცა არის გადაწყვეტილებები მიღებული, რომლებიც ძირეულად ეწინააღმდეგება ბანკის საერთოდ ფუნქციონირებას და მის არსებობასაც კი, და ახლა ჩვენ ვფიქრობთ როგორ მოვახდინოთ ამ გადაწყვეტილებების დელეგიტიმაცია, იმიტომ რომ ბანკმა ფაქტობრივად აიღო $50 მილიონის ვალდებულებები და ეს ვალდებულებების რეგისტრაცია თუ მოხდა ბანკის ბალანსში, ბანკი ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარდება, იმიტომ რომ აიღეს ვალდებულებები წყაროს არარსებობის პირობებში და ყველა ნორმატივი, მათ შორის ყველა პრუდენციული ნორმა და რაც თავარია, ლიკვიდობა სერიოზული საშიშობის წინ დგას. ჩვენ ახლა ორი გზა გვრჩება, ან ვიპოვით შესაძლებლობას, როგორ დენონსაცია მოვახდინოთ ამ ხელშეკრულებებისა ლეგიტიმურ საფუძველზე, ან მოგვიწევს დაფუძნებლებთან გასაუბრო და სასწრაფოდ შესაბამისი საფინანსო ინექციის დაობაზე. შევხედავთ, როგორ იქნება, ჯერ ბოლომდე არავარ თავსაბჭოში გარკვეული, მაგრამ ის, რომ ამ ორი კვირის განმავლობაში მიდიოდა ძალიან გამალებული მუშაობა ბანკის რეალურად დასაზირად, ჩვენ ამას გამოვიკვლევთ ალბათ უახლოეს ხანს. ეს ნათელია საზოგადოების სამსჯავროზე ეს ძალიან საეჭვოა, რომ მაგას თქვათ რაიმე შესაბამის სამართლებრივი გაგრძელება მოყვეს, მაგრამ ეს დროს მოვა აბსოლუტურად დაწყებული და მოითხოვება ყველას პასუხი მოკვედებებს. აპირებ თუ არა ამ საქმესთან დაკავშირებით ის სამართლის საქმე აღიწეს და შეიტანოს საქმე? არ არის გამორიცხული მოვამზადოთ ესეთი სარჩელი, თუმცა იცით, რომ ამ შემთხვევაში ეს აბსოლუტურად უპერსპექტიულია. იმიტომ რომ თითოეული ეს ადამიანი, რომელიც დანიშნული იყო დროებით მართველობაში თუ შემდგომ დროებითი მართველის მიერ, ისინი არ არიან თავისუფალი ნების ადამიანები, ისინი იმართებიან და საზოგადო კარგად იცის საიდან, აქედან გამომდინარე ის ხალხი, ვინც მართავს და ის ორგანოები, ვინც ამათ მართავს, გასაკვირველია საკუთარ შვილს ხუცარ მოაჭრიან და
აქედან გამომდინარე არის სამშენებლო. მაგონდა და კიდევ ერთი ახალი ინფორმაცია, რომელიც რამდენიმე წუთის წინ გახდა ჩვენთვის ცნობილი, ეს არის ის, რომ ვიდრე დროებით მმართველობა ბანკს დატოვებდა, მათ შორის ქართუ ჯგუფს, მათ გამოიწერეს პრემიები და ისე წავიდნენ. რამდენად მართალია ეს ინფორმაცია? მე ვიცი, რომ გუშინ საღამოს ეს დოკუმენტს მოეწერა ხელი, თუმცა დოკუმენტი თვითონ თვალით ჯერ არ მინახია. ამაზე ორი მხარე აქვს ამ შეკითხვის პასუხსაც. გასაკვირველია, ადამიანებმა ამ ორი კვირის განმავლობაში, ვინც მუშაობდნენ ბანკში, ძალიან სერიოზული სტრესი განიცადეს და ისინი აუცილებლად იმსახურებენ რაღაც კომპენსაციას. მე გეტყვით, რომ უმრავლესობა ბანკის თანამშრომლებზე შეგნატრობდნენ ჩვენ, ვინც დაგვანთავისუფლეს და მხოლოდ ჩვენი კატეგორიული მოთხოვნის და თხოვნის საფუძველზე დარჩნენ ისინი ბანკში აი ამ უმძიმეს პირობებში. და დღეს ეს ძალიან კარგად ჩანს, რომ ეს იყო ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება, რომ დარჩნენ ისინი ბანკში. ანუ ჩვენ პრემიას არ ვეწინააღმდეგებით, მაგრამ მინდა საზოგადოებას ვუთხრა, რომ ეს პრემიების გამოწერა სულაც არ იყო ვთქვათ მათგან მადლობის თქმა თანამშრომლებისადმი, ეს იყო უბრალოდ ბანკის ფინანსური მდგომარეობის, ისედაც მძიმე ფინანსური მდგომარეობის კიდევ უფრო გართულების მცდელობა, იმიტომ რომ ერთისთვის ელფასის გამოწერა ეს საკმაოდ დიდი თანხაა ბანკისთვის და დღეს ამის შესაძლებლობა ბანკს არ გააჩნია. ანუ ეს იყო გაკეთებული იმისათვის, რომ კიდევ ერთი სერიოზული ფინანსური დარტყმა მიეყენებინათ ბანკისთვის. მე ჯერ არ ამახსენებს გადაწყვეტილება მიღებული, მაგრამ არ არის გამორიცხული, რომ ამ ეტაპზე გავაუქმოთ ეს ბრძანება და თანამშრომლებს აუხსნით ჩვენ მოტივს, რა საკვირველია. ყველაფერთან ერთად კიდევ ერთხელ შევხედავ, კორპორატიული პატრიოტიზმი სად იყო მაღალ დონეზე და სათანადო დონეზე და სად იყო კონფორმიზმი და თუნდაც ბანკის ინტერესების გაყიდვის მცდელობა და ამ საკითხს უახლოეს ხანს მოუბრუნდებით ბანკის ფინანსური მდგომარეობის გაჯანსაღების პარალელურად. ანუ ეს პრემია გამოიწერა ასევე ბანკის დროებითმა მმართველმა, რომელიც ხო, ეხლა კი იურიდიული ასპექტებია, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ მოვზებნით მაგის საფუძველს, მე მაგ ბრძანებას როგორც კი მივიღებ ხელმოწერის უფლებას, ანუ საჯარო რეჟში აიტვირთება ოქმები გადაწყვეტილების თაობაზე, ჩემი უფლებამოსილებაში მოსიდებაში აღდგენის გადაწყვეტილების თაობაზე, მაშინვე მივიღებ სათანადო გადაწყვეტილებას. თუ ეს არ იქნება კანონდარღვევა და იმედია, რომ არ იქნება ეს კანონდარღვევა, ჩვენ ამ ბრძანებებს ან გავაუქმებთ, ან დროებით შევაჩერებთ, იმიტომ რომ არც ერთ ჩემს თანამშრომელს, ქართულ ბანკის არც ერთ თანამშრომელს არ ჭირდება ბანკის დანგრევის ხარჯზე და თუნდაც ერთიანი ხელფასის მიღება. ანუ ამას მე ვფიქრობ მოვერევით და ნახოთ როგორ იქნება თვითონ ახლა დანიშნული ხელმძღვანელების პრემირების საკითხი. გასაკვირველია, მათაც მორალური უფლება არ აქვთ ამისთვის და ნახავთ, ვფიქრობ, იურიდიულ საფუძველზეც უნდათ რატო არ უნდა მიეცეს და პრემიები ბანკის დანგრევისთვის. პრემიას მე პირადად ნამდვილად ვერ მიცემ ვერავის და კიდევ ერთხელ გეუბნები, კანონის დარღვევას არ ვაპირებთ, რომ მიხცეთ კიდეც. მე გარწმუნებ, სულ ცოტა ხნის ეს სამართლის გეუბნების საკითხი დაგვიდება და მოუწევთ ისე უკანდახება. დიდი მადლობა. ნოდარ ჯავახიშვილი საუბრობდა ჩვენს ეთერში. მე შეგახსენებ, რომ ზუსტად 2 საათზე თბილისის საქალაქო სასამართლოში შანიშნულია სხდომა, სადაც ქართულ ბანკის, მათ შორის ქართულ ჯგუფისათვის ყადაღის მოხსნის საკითხს განიხილავენ. ეს ყო იმედად არსალია, რომელიც პირდაპირ ეთერში ნოდარ ჯავახიშვილთან ერთად საუბრობდა. მე შეგახსენებ, რომ ყადაღა ქართულ ჯგუფს ამ დრომდე არ მოხსნია. თავად ნოდარ ჯავახიშვილი კი სამოქალაქო რეესტრის რეგისტრაციას ელოდება, რის შემდეგაც ის უკვე ქართულ ჯგუფის ხელმძღვანელის პოსტს ოფიციალურად დაუბრუნდება. ქართულ ჯგუფის ბედს ასევე იმეორებს შეპესე. ბურჯი და ყადაღებული კომპანია აუქციონზე გაიტანეს. ობიექტის საწყისი ფასი 5.53.831 ლარია. აღსრულების ეროვნულ ბიუროში აცხადებენ, რომ ეს თანხა კომპანიის საბაზრო ღირებულების ნახევარია. აუქციონის შესახებ განცხადება შემდეგ ვებგვერდზეა განთავსებული www.auction.ge. შეპესე ბურჯი აუქციონზე მას შემდეგ გაიტანეს, რაც კომპანია სასამართლოს მიერ მასზე დაკისრებული ჯარიმა არ გადაიხადა. ბურჯი ჯარიმას უკანონოდ მიიჩნევენ. შეგახსენებთ, რომ საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევის ბრალდებით სასამართლომ შეპესე ბურჯ ჯამში 12 მილიონამდე ლარის გადახდა დააკისრა. აღსრულების ეროვნული ბიუროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში წერია, რომ ჯარიმის გადახდის შემთხვევაში აუქციონი ავტომატურად შეწყდება. ჩვენ თვლით, რომ ეს ჯარიმ არის უკანონო და ამ ჯარიმის გადახდა საწოპედედი და აჯადაგვიშტი. სამართლიანობის დამტკიცება ქვეყანაში ძალიან ძნელია. იმ სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომ დაიკითხავს პიროვნება რა გადაწყვეტილებაც მიიღეს ბურჯის შესახებ, ნუ მიხვდება, რომ სასამართლო სამართლიანობაზე აქ ლაპარაკი არ არის. მე მინდა ერთი თქვა და მოუწოდო ყველას, ვინც პოტენციურად შეიძლება ამ აუქციონში მიიღოს მონაწილეობა, ნუ გააკეთებენ ამას.
მარკ მალენი ნინა ხატესკაცის გათავისუფლების მიზეზებზე მეცხრე არხ სოციალური ქსელით პასუხობს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ბორდის თავმჯდომარე უარყოფს ინფორმაციას, რომ ხატესკაცი პირადად მაგალშია. ფეისბუქით მოწერილ პასუხში მალენი წერს, რომ გადაწყვეტილება არასამთავრობო ორგანიზაციის აღმასრულებელმა დირექტორმა ეკა გიგაურმა მიიღო, რომელსაც შემდეგ თავადაც დაეთანხმა. ბორდის თავმჯდომარე სამსახურიდან გაშვების მიზეზს არ აკონკრეტებს და მხოლოდ ზოგადი განცხადებით იფარგლება. მალენი საქართველოში მის ბიზნეს ინტერესებთან დაკავშირებულ კითხვასაც პასუხობს და ამბობს, რომ ქვეყანაში ბიზნესსაც ფლობს და პრეზიდენტთან ნაცნობობაც აკავშირებს. შეგახსენეთ, რომ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროგრამების დირექტორი ნინა ხატისკაცი 20 ივლისს თანამდებობიდან ახსნა განმარტების გარეშე დაითხოვეს. ხატისკაცი ხელისუფლების მიმართ მწვავე განცხადებებითა და ანგარიშებით გამოირჩეოდა. ცაიშის ინციდენტის გაგრძელება მეცხრე არხი ჟურნალისტი გია გუგუჩიას მშობლებმა სახლში არ შეუშვეს. მეზობლები კი ჟურნალისტს აგრესიულად შეხვდნენ. გუგუჩია პრეზიდენტთან შესახვედრად მისულ როზა წყაბელიაზე ძალადობის გამო ახლა 15 დღიან სასჯელს იხდის. ის ნაციონალური მოძრაობის აქტივისტია. სამაგრელოდან ახლა ჩვენი კორესპონდენტი პაატა ლაგულავა თავად მოგვიყვება, რა მოხდა ცაიში უფრო კონკრეტულად. პაატა, გისმენთ. თამთა, გია გუგუჩიას ოჯახთა გასაუბრება ჩვენ წუხელვე ცადეთ. თუმცა ოჯახი ახალი დაბრუნებული იყო გორიდან, ამიტომაც ინფორმაციას არ ფლობდა. თუმცა მამა ჩვენთან პირად საუბარში აღნიშნავდა, რომ მისი შვილი ამ მოქმედებას თვითონ არ ჩაიდენდა და ის ვიღაცის დავალებით მოქმედებდა. ამ ეჭს გამოთქვამდა მამა. სწორედ ამ ინფორმაციის გადასამოწმებლად ჩვენ დღეს დილითაც მივედით გუგუჩიებთან. თუმცა მეზობლები და ახლონათესავები აგრესიით გამოირჩეოდნენ ჩვენს მიმართ. და ისინი ამბობდნენ, რომ სწორედ ჩვენი გადამღები ჯგუფის მიერ გადაღებული კადრების გამო დაიჭირეს გუგუჩია. ჩვენ ახლა შესაძლებლობა გვაქვს ეს კადრები ვიხილოთ ეთერში. თამთა, შეგახსენებთ, რომ როზა წყაბელიას გუშინ პრეზიდენტი თავად ესტუმრა და მოუბოდიშა მომხდარის გამო. თუმცა პრეზიდენტმა საუბარში აღნიშნა, რომ ეს ადამიანები, ვინც აგრესიით გამოირჩეოდნენ, იყვნენ როზა წყაბელიას თანასოფლელები. ეს ინფორმაცია მართალია. თუმცა როზა წყაბელიას მეზობლობასთან ერთად მათ ნაციონალური ისინი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებიც არიან. ისინი ჩვენი მე არ ვიყავი, უბრალოდ გამართული ვარ. ცდილობდნენ რამე ჯარიმა ხوار დაუკისრებიან. არა, ალიჩი. არ განიგია მე. მასთან ერთად ვინ იყო რა? ალიჩი, მე არაფერი არ ვიცი. მე არ ყოფილა მე სამუშაოდ ვიყავი, კორჩი ვიყავი, ახლა მოვედ. მე ხო ნერვიანებული ვიყავი, წუხა სასაფღანა წამალი აღარ შევიდა, ახალი მოძრავა წამალი. მაგრამ აღარ იმოხმეთა წამალმა ჩემ ორგანიზმს ამდენი ნერვიონები. სათყავდით თქვენ მერე სათყავდით რომ გაგიტაცეს. გარეთ ვიყავი, გარეთ კიდე. გარეთ დამამშვიეს და მერე ხელი მტაცეს შემბორგეს და შემაგდეს მანქანაში. თქვენ რომ მოხვედით, ის 10 წული დაშულები იყვნენ ახლიდან ის პოლიციელები. პრეზიდენტმა მოგიბოდიშათ ამის გამო დღეს. ყველაფერს რაც მითხრა ახლა შემპირდა პრეზიდენტი, თავისი თვალი, თავისი და მე მითხრა ასე რომ მე ჩემი თვალი დავინახევო. ჩემთან მოდია და სამაძლებეთ ლაპარაკეთ. ყველაფერი ნახეთო და მე ვარიანტი არ უყო ჩვენ და მე ვთქვიო რომ ვინ არის ის ხალი ასე რომ შეპორკეს ასე რეცედენტულად რომ მოიხსენ უნდა ნახო ჩემი თვალით, უნდა მივიდე ჩემი თვალით. გუშინ როზა ქაბოტ როზას პრეზიდენტმა უთხრა რომ ეს ადამიანი მის თანასოფლელები იყვნენ, თუმცა ამავე დროს პრეზიდენტს არ უთქვამს რომ ესენი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები იყვნენ. სწორედ ეს ადამიანები როზა წყაბელიას გატაცებამდე ჩვენს გადამღებ ჯგუფსაც უშლიდნენ ხელს მუშაობაში. შეგახსენებთ რომ ინციდენტი ცაიში 2 დღის წინ მოხდა პრეზიდენტის ჩამოსვლამდე. ჩვენი და მაესტროს გადამღები ჯგუფები იწერდნენ ქაბოტ როზა წყაბელიას, როდესაც მას ორი ადამიანი თავს დაესხა, გაიტაცა. შემდეგ კი როგორ
როგორც აღმოჩნდა, წაბელია, სარდაფში წავდა დამწყდეული. თანთა? სამეგრელოდან ჩვენი კორესპონდენტი პატა ლაგვილავა საუბრობდა ცაიში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით. ლევან ბეჟაშვილი კახეთში მიხელ სააკაშვილის პირადი წარმომადგენელი ხდება. სახელმწიფო აუდიტის უკვე ყოფილი თავმჯდომარე რეგიონში სტიქიის შედეგების სალიკვიდაციო შტაბსაც ხელმძღვანელებს. ბეჟაშვილი პრეზიდენტმა ქუთაისში მთავრობის სახლში მიიღო და შესაბამისი დავალებები მისცა. მიხელ სააკაშვილმა მაკონტროლებელი უწყების ყოფილი ხელმძღვანელის თანამდებობიდან გადადგომასა და კახეთში წასვლას ვაჟკაცური ნაბიჯი უწოდა და იქვე ხაზი გაუსვა, რომ ბეჟაშვილს სახელმწიფო ხარჯების განკარგვის დიდი გამოცდილება აქვს, რომელიც კახეთში გამოადგება. მინდოდა მეთქვა რახან ესეთი გადაწყვეტილება მიიღეთ და რახან რადგან ძალიან დიდი გამოცდილება აქვს სწორედ სახელმწიფო ხარჯების განკარგვის, როგორც მიზნობრიობის, ეფექტურობის ხარჯვის. ჩაუდგეს სათავეში საკოორდინაციო შტაბს, აღდგენით სამუშაოების კახეთის აღორძინების და აღდგენის შტაბს. იყო ჩვენი თავრობის, ჩემი პრეზიდენტის პირადი წარმომადგენელი. დათვარ ნებისმიერ თანამდებობაზე, ნებისმიერ სტატუსით ჩავერთ ამ საქმიანობაში და აღმოჩინოთ ხალხს დახმარება, გაუწიოთ კოორდინაცია და უკვე შემდეგში. კახეთში მოსახლეობის ნაწილს ჰუმანიტარული დახმარების მიმართ პრეტენზიები აქვს. სტიქიით დაზარალებულ გურჯანელთა ნაწილი ამბობს, რომ სასურსათო პროდუქტებს ვერ იღებს. ადგილობრივების განმარტებით სასურსათო პაკეტი, ანუ 2 ტომარა ფქვილი, 10 კილოგრამის შაქარი და 3 ლიტრი ზეთი მოსახლეობას არა ოჯახების, არამედ საცხოვრებელი სახლების მიხედვით ურიგდება. მე თალკე ვცხოვრობ, მაგალითად ერთშენობაში ვარ, ერთშენობაში ვცხოვრობ, მაგრამ მე ჩემ შვილს აუნაძღაურებს, მე არაფერი არ მამცეს. არაფერი და რა ვიცი, ეხლა არც ერთი მამცეს, არც შვილი მამცეს, არც მესოკი მამცეს, არაფერი არ მოუწია ჯერჯერობით და ჯერჯერობითავ დაობდა, რა ვიცი, მე თუ მამცემენ. ამას ნამდვილად ვერ დავეთანხმები, სწორედაც პროდუქტის დარიგება ხდება ოჯახების მიხედვით. თაკ იგულისხმება ნამდვილად ცალცალკე ოჯახები და არა ის, რომ 90-იან წლებში, როდესაც ფორმალურად მოხდა ასე ვთქვათ, კომლებად გაყრა, რათა მიიღოთ მეტი სახნავსათესი ფართობი, თუ რეალურად გვაქვს ესეთი ვითარება, რომ შესაძლებელია ორი ოჯახი ცხოვრობდეს ერთ ჯერქვეში, ცხოვრობდეს ერთ დიდ სახლში, მაგრამ თუ აქვთ მათეს ცალცალკე შესაძლებლობები, ცალკე მეურნეობა, ცალკე ტერიტორია, რაც ნამდვილად მიგვანიშნებს, რომ აქ არის ორი ცალცალკე ოჯახი და არა ერთი დიდი ოჯახი გაერთიანებული და უბრალოდ ცხოვრობენ სხვადასხვა ოთახებში, აქ დახმარების პრობლემა ნამდვილად არ არის. პირადად მე გამვლილ დღეებში რამოდენიმე ადგილას გავაგზავნე კომისია ამასთან დაკავშირებით, რომ ადგილზე შეესწავლოთ ვითარება და შესაბამისად იქნა მიღებული გადაწყვეტილება. ანუ აქ სახლზე არ არის საუბარი, აქ არის ზუსტადაც ოჯახებზე საუბარი. ოღონდ ეს ოჯახი არ უნდა იყოს ხელოვნურად გაყრილი, როგორც მოხდა 90-იან წლებში. გაზრდის თუ არა სტიქია ყურძნის ფას კახეთში სეტყვის შედეგებსა და მოსავლის დიდი ნაწილის განადგურებას ბაზარზე ფასების ზრდა მოხვება, ასეთია ექსპერტების ვარაუდი. თუმცა სპეციალისტები მიმღები ქარხნების მონოპოლიაზეც საუბრობენ და არ გამორიცხავენ, რომ კონკრეტული საწარმოები გლეხებს ყურძენში მაღალ ფას მაინც არ გადაუხდიან. გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფლებში ვენახები მთლიანადაა განადგურებული. გლეხები შიშობენ, რომ დასეტყვილი ვენახი არც მომავალ წელს მოისხავს ნაყოფს, ან საერთოდაც შესაძლოა გახმეს. ახალი ვენახის გაზრდა გახარებას კი მინიმუმ 3 წელი სჭირდება. ყურძნის ჩასაბარებელი 1 კილოგრამიც არ გვექნება და არც სახში მოსახმარებელი. 100% არის განადგურებული და წლევანდელ დღეს წელს კი აღარა ვჩივით მოსახლეობა, გლეხობა. სამ წელიწადსა ვარაულობთ. მარტო არ დავიხოცნეთ. განადგურებულია მთელი კახეთი, არა ჩვენი გურჯაანის რაიონი განადგურებული, თელავის რაიონი განადგურებულია და ეხლა მთავრობა რა გადაწყვეტავს? რა ვიცი, როგორ იქნება რა, როგორ მიიღებენ გავარნებში, არ ვიცი. რა ვიცი, მთავრობაზეა დამოკიდებული რა ეს ფასები. ექსპერტის სოფლის მეურნეობის საკითხებში პატა გოგუაშვილი ვარაუდობს, რომ სტიქიის შედეგები მომავალ წელს მოსავალზე წაისახება. იქ იმდენად არის დაზიანებული, რომ მომავალ წელს იგი იმ რაოდენობის მოსავალს ვერ მიიღებს და შეიძლება ვერც მიიღოს, თუ ესე იგი შესაბამის ღონისძიებებს არ განახორციელებს. საჭირო არის ძალიან ბევრი პესტიციდის გამოყენება და სხვა აგროტექნიკული ღონისძიებები. ავტომატურად ეს ფას გაიზრდება. სტიქიის შემდეგ სოფლის მეურნეობის პროდუქტებზე, მათ შორის ყურძენსა და ღვინოზე საბაზრო ფასების საგრძნობის ზრდა ამოსაუდნელი. თუმცა ექსპერტები ქვეყანაში არსებულ მონოპოლიებზეც საუბრობენ და შიშობენ, რომ ყურძნის მოსავლის განახევრების მიუხედავად ჩამბარებელი ქარხნები გლეხს მაღალ ფასს მაინც არ გადაუხდიან. ყურძნის მიღება პრაქტიკულად მონოპოლიზირებულია და ქარხნები კარნახობენ ფასებს გლეხებს. მე არ გამოურიცხავ, რომ ქარხნებმა ისევ დაბალი ფასი შესთავაზონ
გლეხებს მარტივი მიზეზის გამო, რომ მათ მაქსიმალური მოგება დარჩეთ. გლეხს ექნება უდიდესი პრობლემა სახელმწიფოსთან და ღვინის ქარხნებთან, რომლებიც ერთმანეთთან კარტელურ შეთანხმებაში არიან იმ თვალსაზრისით, რომ ფას ადგენს, დგება არათავისუფალ ფასი, რომელსაც გლეხი მოითხოვს, არამედ ღვინის ქარხანა სახელმწიფოსთან ერთად კარნახობს გლეხკაცს, ესე იგი. ექსპერტების თქმით, შედეგად ქვეყნის მთლიან შიდა პროდუქტში სოფლის მეურნეობის წილის შემცირებას ვარაუდობენ. მათი პროგნოზით ეს მაჩვენებელი 4.5-დან 5%-ამდე დაიწევს, როცა წინა წელს სოფლის მეურნეობის წილი 9.3%-ს შეადგენდა. პრეზიდენტის სტუმრობა ხეთაში, რომელიც მოსახლეობის ნაწილისთვის დახურული აღმოჩნდა, შეხვედრაზე ადგილობრივებთან ერთად არც ჟურნალისტები დაუშვეს. სოფლის სკოლის ეზოში კი მხოლოდ ის პედაგოგები და გამგეობის თანამშრომლები შეიყვანეს, რომლებიც ხეთაში მიკროავტობუსებით შეკრებეს. მოგვიანებით შეხვედრაზე ეგრეთ წოდებული დამოუკიდებელი მედიაც გამოჩნდა. მუშაობის სტილი ამჯერადაც უცვლელი იყო. ეკა ყოლბაია, რომელმაც თავისუფალ ჟურნალისტად წარმოადგინა, ინფოცხლის გადამღებ ჯგუფს დაჰყვებოდა პროვოკაციულ შეკითხვებს უსვამდა და მუშაობის საშუალებას არ აძლევდა. ჟურნალისტი კამერის წინ ამ უცენზუროდაც იქცეოდა. ინფოცხლის ჟურნალისტ თავს დაესხნენ სამეგრელოს კიდევ ერთ სოფელში, ჩხორაწყუს რაიონის სოფელ მუხურში საინფორმაციო სააგენტოს გადამღები ჯგუფისთვის ხელი შეშლა ჟურნალისტმა მალხას ბასელაიამ სადა. ბასელაიამ გადაწყვეტა ინფოცხლის მიმართ უარყოფითი დამოკიდებულება და აგრესია ღიად გამოეხატა, თუმცა ამის საშუალება თავად მოსახლეობამ არ მისცა. ინციდენტი მაშინ მოხდა, როდესაც სააგენტო ჟურნალისტები მუხურში ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატისა და მოსახლეობის შეხვედრას აშუქებდნენ. შეგახსენეთ, რომ მალხას ბასელაია პრეზიდენტ სააკაშვილისგან ღირსების ორდენით არის დაჯილდოებული. რატომ აფიქსირებ? შენ რატომ აფიქსირებ? დაგაფიქსირე მე, შენ დაიწყე. აბა საიდან მოიტანე რომ გაფიქსირებ? არა, რატომ აფიქსირებ? მე რატომ აფიქსირე? კარგად გადაი ბალანსი გასწორე. რა არ გაფიქსირე? რა ბალანსი გავასწორე ბიჭო? შენ მასწავლი გადაღებას? ა ქორწილებს იღებდი 24 საათი და შენ ვინ ხარ საერთოდ? ჟურნალისტი კითხულა, მაგრამ ჟურნალისტი ხარ? არ ვალდებული რომ შენ საკუთარ დარმალ გიდგინო. შენ ვალდებულიბას კი არის. ჩუმად ილაპარაკე, ხალხია შეკრებილი და ასე უხეშად ულაპარაკო რა? რა ჩუმად ილაპარაკო? რატო უნდა ვილაპარაკო? რატო უნდა უწიო ხოს ვინ ახარ შენ ისე? ვინ ვარ და კორესპონდენტი ვარ? ჩვენ არ გაგვეთქუბები, ჩვენ ხალხი შეკრებილი ვარ. ხალხი გიჩუბები, პირველად დასამეჩუბები. ვინ გიჩუბება? ხალხს კითხები. ეს არის პრესის მიმართ ხელი შეშლა, იცი შენ? ვინ ხარ? იძინეთ პული გამოჭრებილი? მეორე მიმართვის შემდეგ ბათუმის მერიამ ქართული ოცნების თხოვნა დააკმაყოფილა. 5 აგვისტოს კოალიციის მორიგე აქცია ბათუმში საოცრებათა მოედანზე გამართება. ალტერნატიული ადგილის გამოყოფის შესახებ მიმართვა ქალაქის მუნიციპალიტეტში უკვე შევიდა. ამჯერად მერია საოცრებათა მოედნის გამოყოფას დათანხმდა. თავდაპირველად ქართულ ოცნებას მშვიდობიანი დემონსტრაციის გამართვა ერას მოედანზე სურდა, თუმცა ქალაქის მთავრობამ ამ თხოვნაზე უარი იმოტივით უთხრა, რომ მოედანი მთელი თვის განმავლობაში ღონისძიებებით არის დატვირთული. იმის მიუხედავად, რომ ნებისმიერი ყმაურიანი პოლიტიკური აქცია ცოტა ხნით მაინც შეუქმნის დისკომფორტს ბათუმელებსა და დამსვენებლებს, ჩვენ მზად ვართ მსურველ პოლიტიკურ ორგანიზაციებს დაუთმოთ ჩვენი ქალაქის ყველაზე დიდი და ლამაზი მოედანი, საოცრების მოედანი. ახალი აკრძალვა გონიოში, ადგილობრივმა პოლიციამ მოსახლეობას სანაპიროზე შეზლონგების გაქირავება აუკრძალა. ინფორმაციას ადგილობრივები უკვე ღია დადასტურებენ. საქმიანობა, რომელიც კანონით არის ნებადართული, მოსახლეობისთვის შემოსავლის მნიშვნელოვანი წყაროა. ჩვენი კორესპონდენტი ნათია როყვა ცდილობს აკრძალვის მიზეზების დადგენას და ისახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვართვება. ნათია, რას ამბობენ გონიოს მკვიდრნი და რას პასუხობს მათ ადგილობრივი ხელისუფლება? დაემუქრა. პოლიციის ბრალდებებს უარყოფს, თუმცა გონიოსში მცხოვრები მოსახლეობა ერთი და იგივე ისტორიას ყვება. ისინი ამბობენ, რომ პოლიცია ერთადერთ შემოსავლის წყაროს შეზლონგების გაქირავებას მოსახლეობას უკრძალავს. მართლა პრეს სამსახურს მოგცემთ კომენტარს პრეს სამსახურში. დასაგებია, მაგრამ თქვენ დოკუმენტი. დანარჩენი თუ გაინტერესებს მოსახლეობას. ადამიანები ამბობენ, რომ ზეწოლა. არანაირი ზეწოლა არ არის, მიმართეთ პრეს ცენს. გვითხრეს, რომ ჩვენო პოლიცია დაგვემუქრავდა, ზეწოლა მოახდინა ჩვენზე. გადასტურებთ ამ ინფორმაციას თუ არანაირი ზეწოლა არ ყოფილა, შეგიძლიათ მოსახლეობას გიწერეთ. შეზლონგებს ვაქირავებ, ბაქირავებ, რომ ჩემი ლოკმაპური მქონდეს და
სახლში რაღაც ავიტანო სამ შეზლონგებს ვაქრებ შუა დღემდე სამლარად და პოლიცია მეუბნება რომ ადექი აიტანიო და აღარ იმუშაო. რატომ მიზეზი რა გითხრა? რომ გაყიდულია ისე გაგიგიო. გაყიდულია ისე გილიო და ადექიო. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ეს არის ახალი 12-ე. სახელმწიფო აუდიტის ახალი ხელმძღვანელი დღეს მუშაობას ოფიციალურად შეუდგება. ლაშა თორდიას, რომელსაც ყოფილი კონტროლის პალატა ჩააბარეს, ამ წუთებში პარლამენტის თავმჯდომარე თავად წარადგენს. ცერემონია კი ქუთაისში მიმდინარეობს. ჩვენ ახლა ქუთაის პირდაპირ ეთერში ვთავთ. ყველაფერს ლაშა ნამდვილად შეძლებს გამომდინარე მისი გამოცდილები და პარლამენტშიც და სპეციფიურად პარლამენტის ადამიანის უფლებათა კომიტეტში, სადაც მას ფაქტიურად ყოველდღე უწევდა ურთიერთობა სწორედ არასამთავრობოებთან და სამოქალაქო საზოგადოებასთან. ეს იყარაც მინდოდა მეთქვა ამ ორ ადამიანზე, რომელიც ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ავტორი და შემქმნელია ახალი სამსახურის და ადამიანზე, რომელმაც უნდა გააგრძელოს ყველა ეს კარგი ცვლილება, რაც ხდება და თავისთავად უნდა შეიტანოს საკუთარი წვლილი და საკუთარი ხედვა ამ უწევის შემდგომ გაძლიერებაში. თვითონ უწევის მუშაობას რაც შეეხება ყველა თქვენგანს მიძავთ მადლობა გითხრათ და წარმატება გისურვოთ, იმიტომ რომ ძალიან საპასუხისმგებლო უბანზე გიწევთ მუშაობა, ძალიან რთულზე. არ არის ადვილი მე მესმის ამ სამსახურში მუშაობა, არ არის ადვილი იმ საქმის გაკეთება, რასაც აკეთებ, მაგრამ ეს ყველაფერი არის აბსოლუტურად აუცილებელი იმისთვის, რომ ქვეყანაში საბიუჯეტო სფეროში იყოს წესრიგი, იყოს კანონი და ყველაფერი, რაც ქვეყანაში ხდება, მიმდინარეობდეს სწორედ საფინანსო და საბიუჯეტო კანონის და წესრიგის ფარგლებში. ამიტომ ყველა თქვენ გასმინდა მადლობა გადაგიხადოთ და გითხრათ, რომ მიუხედავად ხშირად წინააღმდეგობრივი განცხადებებისა, ზოგიერთი ჩვენი კოლეგა პოლიტიკოსის მხრიდან, ნამდვილად, რასაც თქვენ აკეთებთ, არის სახელმწიფოს ინტერესებზე დგომა. თქვენი ამოცანა არ არის არც პოლიტიკა, არც პარტიული ინტერესი. თქვენი ამოცანაა სახელმწიფოს ინტერესის დაცვა, სახელმწიფოს საბიუჯეტო წესრიგის დაცვა და სწორედ ამას აკეთებთ და მინდა წარმატება გისურვოთ ამ საქმის გაგრძელებაში. ხოთ ლევან, ალბათ შენს როლით და ეს დღეები შენს თანამშრომლებს და შეგვიძლია ლაშა სწორედ ასევე მისცეს. მადლობა ბატონ დავით. სამადლობელი შეხვედრისთვის შეგამიც გამოხატეთ ჩვენი ის მომავალი ჩემართ. მე ვისარგებლებ შემთხვევით და მინდა მადლობა გადავუხადო ჩემს კოლეგებს, რომელთან ერთად 4 წლის განმავლობაში პრაქტიკულად თავიდან ვაშინგტონში დამეჯდოს. ამ 4 წლის განმავლობაში ბევრი რამე და ძალიან ბევრი რამე გაკეთდა, დაძაბული ნორმატიული ბაზის მომზადების, თანამშრომლების გადამზადებით, ახალი თანამშრომლების მომზადებით და ასე შემდეგ. და ამ ინსტიტუტმა ასე ვთქვათ შექმნა ის ნდობა, რომელიც საზოგადოებას ჰქონდა ამ მოსწავლის მიმართ და პრაქტიკულად ახორციელებს იმ მანდატს, რომელიც გასაშლელი არის კანონით და ძირითადი პრინციპები ჩვენი მოსწავლის საქმეს სწორედ გახდათ ის, რაც თანაც ის კონტროლობა საზოგადოებას ორი კომუნიკაციის საბჭოთა დასაბუნებებთან არა ჯიბში ჩარგონის საპრინციპულობის პოზიცია მომსახურების სფეროზე გადასვლა ჩვენ საბჭოთა დასაბუნებებს სწორედ აქტიურ კონსულტაციებს უწოდით იმისათვის, რომ მათ მოეხსნას დაავადების პრევენცია და სადამშენებლო ფუნქციიდან ჩვენ გადავით ექსპერტულ ანალიტიკურ კურსიაზე და ამ მოსწავლემ წარმატებით შეასრულა ეს სკოლა და საფორი ძალიან დაამოსნა. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ იმაშიც, რომ ახალი ხელმძღვანელის პირობებში ჩვენ ერთი გუნდის წევრებია, ჩვენ ერთად მუშაობთ ამ კანონზე, რომელმაც პრაქტიკულად ამ რეფორმებს საფუძველი დაუდო ჩვენ ამ რეფორმების განხორციელების პროცესში ყოველთვის ჰქონდა პარლამენტისგან კანონზომლად დიდი მხარდაჭერა და პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ საკონტროლოს პალატის რეფორმა სწორედ პარლამენტის მოჩატარებული რეფორმა იყო, და ეს ორგანო უშუალოდ დაქვემდებარებული იყო პარლამენტის მიერ, სწორედ პარლამენტის პოლიტიკური მხარდაჭერა და საკანონმდებლო მხარდაჭერით ხორციელდება და ეს რეფორმა. ამიტომ პირემი და დიდი მადლობა გადავხადო პარლამენტს პირადად თქვენ იმისათვის, რომ ეს ყოველდღიური ჩართვა ქუთაისიდან, სადაც ამ წუთებში ლაშა თორდიას წარადგენს პარლამენტის თავმჯდომარე, წარდგენის ოფიციალურ ცერემონიას ესწრება კონტროლის პალატის უკვე ყოფილი ხელმძღვანელი ლევან ბეჟაშვილი. მე შეგახსენებთ, რომ ამ თანამდებობაზე ლაშა თორდიამ პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის უკვე ყოფილმა თავმჯდომარემ სწორედ ლევან ბეჟაშვილი ჩაანაცვლა.
ახლა. 11 წელი გიორგი სანაიას გარდაცვალებიდან ყოლობიდან მე-11 წლის თავზე ჟურნალისტის ოჯახის წევრები და კოლეგები დღეს ტრადიციულად მისაფლავზე შეიკრიბებიან და ცნობილ წამყვანს კიდევ ერთხელ გაიხსენებენ. გიორგი სანაიას 2001 წლის 26 ივლისს საკუთარ საცხოვრებელ ბინაში მოკლული იპოვეს. გამოძიება 2 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა. ჟურნალისტის ახლობლები მკვლელობას პოლიტიკურ მოტივს უკავშირებდნენ. სასამართლომ 2003 წელს ბრალდებულად გრიგოლ ხურცილავას ნოდანაშაულის მიზეზად კი პირადი მოტივი დაასახელა. მოკლული ჟურნალისტის ოჯახი ახლაც დარწმუნებულია, რომ რეალური მკვლელი და მკვლელობის დამკვეთი დღესაც დაუსჯელია. ბრიტანეთის საელჩო ლონდონის ოლიმპიადის ვებგვერდზე დაშვებულ შეცდომას ეხმაურება ნაწყვეტი განცხადებიდან. ჩვენ გვესმის ქართული მხარის უკმაყოფილება, რომელიც ლონდონის ოლიმპიადის ვებსაიტზე განთავსებულმა ინფორმაციამ გამოიწვია. ყველა სპორტსმენი, რომელიც რუსეთის სახელით ასპარეზობს და ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებში დაიბადა, ვებგვერდზე რუსეთში დაბადებულთა სიაში მოხვდა. დიდი ბრიტანეთის მთავრობამ საკითხი ლონდონის ოლიმპიადის საორგანიზაციო კომიტეტს უკვე გააცნო, რომელიც აღნიშნულ საიტზე მუშაობს. დიდი ბრიტანეთი ისე უჭერს მხარს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და საკითხის სწრაფად მოგვარების იმედს გამოთქვამს. ნათქვამია საელჩოს განცხადებაში. ფაქტს ასევე ეხმაურებიან საქართველოს ოლიმპიურ კომიტეტშიც, რომელმაც ოლიმპიადის საორგანიზაციო კომიტეტს ვებგვერდზე განთავსებული ინფორმაციის შეცვლა უკვე მოსთხოვა. შეგახსენებთ, რომ ლონდონის ოლიმპიადის ვებგვერდზე რუსეთის სახელით მოასპარეზე სპორტსმენებს, მაგალითად გუდაუთიდან ან ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთიდან, დაბადების ადგილად შემდეგი აქვთ მიწერილი: გუდაუთა რუსეთი ან სამხრეთ ოსეთი რუსეთი. ჩვენ უკვე გავაგზავნეთ საპროტესტო წერილი, თან ჩვენ დღეს მიფრინავთ უკვე ხვალდიელთან ყველანი ჩავერთვებით. საფუძველი მათი მისი საიტზე დადების არის პასპორტები, რომელიც მათ წარადგინეს. ეს არის რუსეთის პასპორტები, ისინი მოქალაქეები არიან რუსეთით და იმ რუსეთის პასპორტებში უწერიათ ეს. თუმცა ჩვენ კიდე ეთქვამთ, რომ ეს რა თქმა უნდა აღმაშფოთებელია და არ შეიძლება გუდაუთა და ცხინვალი იყოს რუსეთის, ის არის საქართველოს ნაწილი. ეგრეთ წოდებულ პოლიტპატიმართა უფლებებს ახალი გაერთიანება ჰელსინკის ჯგუფი დაიცავს. უფლებადამცველები, ჟურნალისტებისა და თავისუფალ ადვოკატთა მიერ შემდგარი ჯგუფი პოლიტიკური ნიშნით დაკავებულ ადამიანთა საქმეებს შეისწავლის და მათი უფლებების დაცვას ევროპულ სასამართლოში გააგრძელებს. თბილისის ჰელსინკის ჯგუფი ადამიანის უფლებათა კომისიის ბაზაზე შეიქმნა გაერთიანებამ პოლიტპატიმრის სტატუსი უკვე 118 პატიმარს მიანიჭა. ჰელსინკის ჯგუფი პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერის ინიციატივით ჩამოყალიბდა. ამ ჯგუფს შეეცვალა სტატუსი და მას ეწოდა თბილისის ჰელსინკის ჯგუფი, რომელიც ამის შემდეგ იმუშავებს სწორედ ამ სახელწოდებით და პოლიტპატიმართა კონკრეტული საქმეების განხილვის განაგრძობს. დღეს მოსემთ უკვე 18 ასეთი პოლიტიკური პატიმარი გახლავთ და ჩვენ ასევე ვაპირებთ, რომ ვითანამშრომლოთ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციებთან და თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჰელსინკის ჯგუფები არის მთელი მსოფლიოს მასშტაბით შექმნილი. ქართული ოცნების ქრწანისის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი ზემო ფონიჯალის მოსახლეობა შეხვდა შოთა ხაბარელი ადგილობრივების პრობლემებით დაინტერესდა და მათ შესახვედრად მისულებს კოალიციის საარჩევნო პროგრამა გააცნო. ხაბარელი მოსახლეობას დაჰპირდა, რომ გამარჯვების შემთხვევაში შექმნის სამუშაო ადგილებს და გაიზრდება ასევე პენსიები. კრწანისის რაიონში, კერძოდ ზემო ფონიჯალის დასახლებაში, ბატონი შოთა ხავარელის პირველი შეხვედრა იყო მოსახლეობასთან. ბატონი შოთა ხავარელი გახლავთ ქართული ოცნების დეპუტატობის კანდიდატი ამ რაიონიდან და თქვენ უყურებთ, რომ ხალხი საკმაოდ, ასე ვთქვათ, გულთბილად და იმედიანად ხვდება თავის დეპუტატობის კანდიდატს. გამოჩნდა დღევანდელი შეხვედრის, შეხვდი ზემო ფონიჯალის მოსახლეობას და მათ შევკვიდი, რომ მათ გვერდში ვიქნები, ეს პრობლემები, რომლებიც დაგროვილია და რომლებიც კიდე იქნება დარწმუნებული ვარ ამ ორი თვის განმავლობაში და შემდგომში ვეცდები, რომ მათთან ერთად ეს პრობლემები გადავწყვეტო დადებით. მოსახლეობასთან შეხვედრა ჰქონდა ქართული ოცნების ასპინძის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატსაც. თემურ მაისურაძე სოფალ რუსთავის მოსახლეობას ესაუბრა. მაისურაძემ მოსახლეობის პრობლემები მოისმინა და პარტიის საარჩევნო პროგრამა წარადგინა. ადგილობრივების განმარტებით, თემურ მაისურაძესთან შესახვედრად მოსახლეობის ნაწილი შიშის გამო ვერ მივიდა. როგორ მიჩნდათ ადამიანს? გამოგიხსენებთ რა პრობლემებია ამ რაიონში? მეცვლად ეს როგორ წყალგან მომშევრობა, წყალის უქონლობა, პროდუქციის გასაღების პრობლემები და ასე შემდეგ. შეშევისავდეთ რომ მათ გამოხსნა, როგორია ქართული ოცნების პროგრამები აი კონკრეტულ ლოკალურ კუთხით. ანუ როგორ შეიძლება ეს პროგრამა ჩვენ წარმოვიდგინოთ რეალიზებული ამ სექტორში ამ პრობლემებთან მიმართებაში. დღეს მოვიდა დეპუტატი წარმომადგენელი ასპინძის რაიონისა.
მან შემოგთავაზა ჯანდაცვა, შემოგთავაზა სოფლის მეურნეობაზე, შემოგთავაზა ძალიან ბევრი სასიკეთო რამე მომავლისთვის. დღეს ამ შეხვედრაზე ძალიან ბევრს უნდათ მოსვლა, მაგრამ შიშით ვერ გამოდიან. და გამჭვირვალეა თუ არა სახელმწიფო შესყიდვები ამ წუთებში. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ბათუმში საკუთარი მონიტორინგის შედეგებს წარადგენს. ანგარიშის პრეზენტაცია პრესკაფეში მიმდინარეობს. საიამ 2010 წელს ბიუჯეტიდან დაფინანსებული გარეგანათების სახელმწიფო შესყიდვების მონიტორინგი აწარმოა. ახალგაზრდა იურისტების განმარტებით გამოვლინდა რამდენიმე დარღვევა და უკანონო ფაქტი. დღესვე საია ორგანიზაციის 2012 წლის გეგმებსაც წარადგენს. ასოციაცია წლის ბოლომდე გეგმავს, რომ ბათუმის ისტორიული და ტურისტული უბნების 206 მილიონი ლარი დაფინანსებული რეაბილიტაციის პროექტი. ასევე აჭარაში ერთლარად გასხვისებული ქონების საკითხი შეისწავლოს. გარეგანათების შემთხვევაში ჩვენ სწავლობდით თვითონ ტენდერის გამოცხადების ჩატარების წესებს და პირობებს, რამდენად კანონმდებლობის დაცვით ხდებოდა და გამოვლინდა გარკვეულ ტიპის თქვა დარღვევები. ეს არის განცხადების გამოქვეყნების წესის დარღვევა, ეს არის გართულებული საკვალიფიკაციო მოთხოვნები და რაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ მონიტორინგზე მუშაობის დროს ჩვენ ცნობილი გახდა, რომ ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის მიერ წარმოება შეიძლება სამართლის საქმე, რომელიც უკავშირდება 15 ტენდერიდან 14-ში გამარჯვებულ კომპანიას, კერძოდ შეპესე აჭარ განათებას. და ამიტომ ჩვენ ვთქვით, რომ ეს აუცილებლად გახდეს კომპლექსური შესწავლის საგანი. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ეს არის ახალი 12-ე. ბაშარასაც კიდევ ორი ელჩი განუდგა და ყატარში გაიქცა. საუბარია ოჯახურ წყვილზე. ესენი არიან ელჩი გაერთიანებულ არაბულ ემირატებში აბდელე ლატიფე და ბაგე და მისი მეუღლე. სირიის დიპლომატიური მისიის ხელმძღვანელი კვიპროსში ლამია ხარირი. შეგვიძლია დავადასტუროთ, რომ სირიის ელჩები გაერთიანებულ არაბულ ემირატებსა და კვიპროსზე ოპოზიციის მხარეს გადავიდნენ. განუცხადა ჟურნალისტებს თეთრი სახლის წარმომადგენელმა ჯეი კარნი. ვრცელდება ინფორმაცია, რომ ოპოზიციის მხარეს ასევე გადავიდა ომანში სირიის სამხედრო ატაშე მოჰამედ ტაქშინ ბაგერი. ორი კვირის წინ ოპოზიციის მხარეზე გადასვლის შესახებ ერაყში სირიის ელჩმა ნავაბ ფარესმაც განაცხადა. პარალელურად სირიის სამთავრობო ძალები ახლა ცდილობენ, რომ ამბოხებულთა შეტევა ალეპოზე შეაჩერონ. ალეპო სიდიდით ქვეყანაში მეორე ქალაქია. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტობის რესპუბლიკელი კანდიდატი მით რომნი ლონდონში აის პრემიერ კემერონთან აპირებს შეხვედრას. მოსალოდნელია რომნის შეხვედრა ბრიტანეთის ოპოზიციის ლიდერ ედ მილიბენთანაც. ასევე მით რომნი ოლიმპიური თამაშების გახსნასაც უნდა დაესწროს. ლონდონიდან რომნი ჯერ ისრაელში, შემდეგ კი პოლონეთში ჩაბა. ექსპერტები რესპუბლიკელის უცხო ტურნეს მასა და ობამა შორის საგარეო პოლიტიკის საკითხებში გასხვავების დემონსტრაციად აფასებენ. ჰანოიმ სამხრეთ ჩინეთის ზღვაში პეკინის მიერ ქალაქის დაარსება გააპროტესტა. უკვე დასრულდა 1904 წელს გამოცემული პოლიტიკური რუქის პრეზენტაცია, რის მიხედვითაც ჩინეთს სადავო კუნძულების ფლობაზე პრეტენზია აღარ უნდა ჰქონდეს. პეკინს ფაქტობრივად მთელი სამხრეთ ჩინეთის ზღვა საკუთრებად მიაჩნია, რაც ჰანოის გაღიზიანებას იწვევს. ვიეტნამში ამ ფაქტზე საპროტესტო აქციებიც მიმდინარეობს. თემის განსახილველად ვიეტნამში ინდონეზიის საგარეო საქმეთა მინისტრიც კი ჩავიდა. კამბოჯის მინისტერიალის დროს სამხრეთ აღმოსავლეთ ერების ასოციაციის 10 სახელმწიფო სამხრეთ ჩინეთის ზღვის ტერიტორიულ საკითხზე ვერ შეთანხმდა. პრეტენზიებს ვიეტნამი, ტაივანი და ბრუნეიც აცხადებენ. მინდა ცნობილი იყოს ჩინელი ხალხისა და მეცნიერებისათვის, რომ ეს რუკა ნათლად ასახავს ვიეტნამის კანონიერ მოთხოვნას სამხრეთ ჩინეთის ზღვის ორ კუნძულზე. Whatever are the issues? რასაკითხიც არ უნდა ედგეს, ჩვენ წინაშე ვიეტნამს დობას უცხადებთ. ჩვენ რეგიონის ერთიანობისთვის ძლიერი პარტნიორობა გვაკავშირებს. ტელევიზია, სადაც მხოლოდ ქალები არიან დასაქმებულები. ეგვიპტეში ახალმა მაუ ტელევიზიამ დაიწყო მაუწყებლობა, მას ასე ჰქვია მარია. იქ ეკრანზე და ეკრანს მიღმა მხოლოდ ქალები მუშაობენ. სტუმრებიც ასევე მხოლოდ ქალები არიან. მთავარი დეტალი კი ის არის, რომ ტელეწამყვანები მაყურებლის წინაშე მუსლიმანური ჩადრით ჩნდებიან. 60-ხიან ბინაში მოთავსებული ტელევიზიის მიზანი მუსლიმანი ქალების შესახებ სტერეოტიპების დანგრევა და საზოგადოებაში მათთვის ახალი ადგილის დამკვიდრება. ტელეარხზე მომზადებული გადაცემების მთავარი თემა რელიგიური და ოჯახური ცხოვრება. საწყის ეტაპზე ახი ეთერში მხოლოდ 6 საათით გავა. 11 წლის ამერიკელი პიანისტი, რომელიც გინესის რეკორდების წიგნში მოხვდა. განსაკუთრებული ნიჭით გამორჩეული პატარა მუსიკოსი უკვე 2 წელია დიდ ქალაქებში სოლო კონცერტებს მართავს და სცენაზე ვარსკვლავებთან ერთად ჩნდება. მუსიკოსმა ცოტა ხნის წინ უკვე გამოუშვა ახალი სინგლიც. 11 წლის ეტან ბორტნი კი მსოფლიო რეკორდსმენია. იგი გინესის რეკორდების წიგნში, როგორც ასაკით ყველაზე პატარა სოლო შემსრულებელი ისე შევიდა. დაკვრა 3 წლის ასაკში სათამაშო პიანინოზე ისწავლა.
პატარა კლავიატურაზე ყველაფერს ვუკრავდი, რასაც კი ყურს მოუკრავდი. პირველად მოცარტის თურქული მარში დავუკარი, თუმცა 10 კლავიში არ მყოფნიდა. შემდეგ კი მშობლებმა მუსიკალურ სკოლაში შემიყვანეს, სადაც ნამდვილ პიანინოს მიუჭექი. პატარა პიანისტი 9 წლის ასაკიდან დიდ ქალაქებში სოლო კონცერტებს მართავს. სცენაზე კი ისეთ ვარსკვლავებთან ერთად ასულა, როგორიცაა ბიონსე და ელტონ ჯონი. ხვალიდან გინესის რეკორდსმენი შეერთებული შტატების ფარგლებში ტურნეს იწყებს. მის კონცერტებს 22 ქალაქი უმასპინძლებს. I'm going to play all kinds of music. ყველა სახეობის მუსიკას შევასრულებ, კლასიკას, ჯაზს, პოპს და ჩემს საკუთარ კომპოზიციებსაც. ჩემს კონცერტებში მთელი დარბაზი იქნება ჩართული. სცენაზე ბევრ მაყურებელს ამოვიყვან, რაც კონცერტს სხვა ელფერს შესძენს. ეტან ბორტნიკის კონცერტები 2 სექტემბრამდე გაგრძელდება. გაყიდული ბილეთები და შემოსული ნახევარი თანხა კი საბავშვო ქველმოქმედებას მოხმარდება. ბრიტანელი 11 წლის ბიჭიკი მანჩესტერის აეროპორტის რამდენიმე თანამშრომლის გათავისუფლების მიზეზი გახდა. არასრულწლოვანმა პასპორტისა და ბილეთის გარეშე უსაფრთხოების რამდენიმე კონტროლი გაიარა და რომის რეისის თვითმფრინავის ბორძეც აღმოჩნდა. რომიდან ბავშვი ისე უკან მანჩესტერში გადააფრინეს, სადაც მას მშობლები ელოდებოდნენ. ინციდენტმა მანჩესტერის აეროპორტში უსაფრთხოებასთან დაკავშირებული განგაში გამოიწვია. მგზავრები ამბობდნენ, რომ იმ ქალაქის აეროპორტში, სადაც ოლიმპიური თამაშებია დაგეგმილი, უსაფრთხოების ნორმები საერთაშორისო აეროპორტში არსებულ ნორმებს უნდა შეესაბამებინონ. ახალი 12 წამი დასრულებულია, დაგვალდეთ პირდაპირ ეთერში უკვე 15 წამი დაუბრუნდებით დროებით.